საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ლაიმა ვაიკულეს საპატრიარქოში უმასპინძლა. შეხვდრა დაახლოებით 40 წუთი გაგრძელდა. უზმინესმა მომღერალს ჯვარი და სპირიდონ ტრიმიფუნდელის ხატი გადასცა. ვაიკულეს გადაწყვეტლებით თვალინდელი კონცერტი ილია მეორეს მიეძღვნება. Очень рада вас видеть. Спасибо, что приняли. Да. Вечер. Меньше слов, больше эмоций. Асети, шехвадрების დროს ნაკლები სიტყვები და მეტი ემოცია. Მე გაკვირვებული ვარ, როგორი ნიჭიერი ადამიანია პატრიარქი. Როგორც მან თქვა, რაც მეტია ნიჭი, მით მეტია პასუხის პირობა. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ასე მიმივეს და გაოცებული ვარ, რისთვის ამდენი სიკეთე ჩემს მიმართ. Რუსული ესტრადის ლატვიელი ვარსკვლავი ლაიმა ვაიკულე საქართველოში გამთენიისას დაგეგმილ კონცერტამდე ერთი დღით ადრე ჩამოვიდა. დღის განმავლობაში ვაიკულე რამდენიმე შეხვედრას გამართავს. რაც შეეხება კონცერტს, ის საქველმოქმედო იქნება და 4 ივნის თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში გამართება. ვაიკულე მსმენელს ძველ ჰიტებთან ერთად ახალ ნამუშევრებსაც შესთავაზებს.